მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელი არის სიპერი. დღეს როგორც ხედავთ, ვიღებთ მეგობრებო Try Not To Love Challenge უკასთან ერთად. მოგესალმებით. და სანამ უშუალოდ Try Not To Love Challenge-ზე გადავალთ, მანამდე მინდა რაღაცა ვთქვა. იცით რომ ვათამაშებთ აი ამ მაუს, X7-ის მაუს. გათამაშება მოხდება 26 ივნის სტრიმზე, როდესაც ბანი აღმიდგება აი ამ არხზე. სტრიმი გაიშვება Rezerv-თან ერთად და ემატება ერთი წესი. ქვევით იქნება ჩემი Instagram-ის ლინკი. აუცილებლად უნდა გადმოხვიდეთ, დამაფოლოვოთ. Ну, Зукас линкиც იქნება და თუ გინდათ დააფოლოვეთ ეს გათამაშების წესი არ შეიძლება, მაგრამ უნდა შეიტანეთ. ხო, რა თქმა უნდა რა. მოდით, ну, დღეს არ იქნება რაღაცა ამერიკული ვერსია, დღეს გადავიღეთ ქართულ მამაპაპურ ქოუბებზე და მოდით ბევრი ლაპარაკის გარეშე დავიწყოთ და სადარ ჩვენი წყალი დამისხივრია ეს. დაიკიდე, დაიკიდე, ძალიან ცივია. Надири, надири. Ай ме, ай ме. О, вот это да. This is a man's world. Ай ме. This is a man's world. Сени гацება მინდა დაუბრალო. ვინ გაგაქეზათ რო? არა, ვის უნდა გაიქეზები და უბრალოდ არ შეიძლება? თუმრაკიდან ხარ? შენი ძეთი სოციალური მომხარე. რანაირად? სიგრმისეულად. როგორ? სიგრმისეულად. როგორ? სიგრმისეულად. როგორ? შენი. შენი. მე დაკი მოხარშე. თამაში შეიძლება პოლიტიკური ტრაკი ბოდიშთან სიტყვისთვის, მაგრამ ეს არ არის. ტრაკი არ არის, ქვეყანაში არ არის არავინ, ვისაც ექნება ტრაკი. აი მე ბოიშვილი ვიყავ. ვინ ვართ ჩვენ? ჩვენ ის ვართ, რაც ვართ, თუ სხვა ვართ და ის ვინ არის ტვინი თვითონ? დავარი მე ვარ. აი მე. თამარი მე ვარ. ის ვინ არის რო ვინ არის ვიყავ? აჰ, თავი ერთ-ერთი გაცინება გვაქვს ორივეცო. ეს ვარი ქონდა და ხდები თორე მე თავარი მე ვარ. თავარი მე ვარ თქვა? არ გამიგონია ეგ. უსაყლეობები რო თქვა. აი, მოიცადე. აი მე. უკან ძალა არის, ჩვენს უკან ძალა არის, ძალა, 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 რომელიც ერთმანეთის სიყვარულს უდიდეს ძალა არის. მომენ სადახარ ერთი წვაშენ წოდა მეპირადად ერთ-ერთი სამართალ დამცავი თუ რაღაცა შენი დე დაშრეცი ამას დურუმში აგინა ხუტა უბრალოდ რა გითხა მაინც ასეთი წადი შენი დე დამოუტყნავო ყოლოში მითხრა სიტყვა ეხლა ეხა ახა ახლა ახლა გისმენ ბავშვებო მოდი აქ ბავშვებო მოდით მოდით ტენი და დამალთ სიმპათიური თუ ფულიანი ორივე mama fuckers a fucking რა უყოთ რომ შავივარ დავწვარი ვარ მზისაგან მეცხომ ადამიანი ვარ გაჩენილი ხოთისაგან ბატონო გრიშა ჩვენ ახლა გვინდა რომ თქვენ და ბატონი ბადრის უბლაძე შეგარიგოთ It was at this moment Jackson knew he fucked up He did it გადაცემის შემდეგ გადავწყვიტე რომ საღამო გამეტარებინა ბასიანზე და დაიხო ბრძოლა ძლევა ისაბიოველი ინგლისში არის მაგალითად შაქრის ვინ ვირათ ეს მიკაცი შვილო შეში ხوارა გარდა ჩემთა შენი გულს და თქვა მოვიდა მოვიდა და მარტო სულა გულმა ვერ დაიძინა მოტრიალ და ჩვენსკენ და გადმოაგდო ბიძინა ჩემ ბეჩევეცი ჩემ ათო სოსო ათო სოსო ათო სო
It was at this moment that he knew. He fucked up. I am the one, the way your son don't need a gun to get. Rapritensia gak tkwen. Tkwen rogor, no. Mi che pasporti adamiani chakitera, mi ste da me. Chefede? Mi che la vi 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 vi. This is a man's world now, but it won't mean nothing. Წავლობდი, დავამთავრე სერტიფიკატი მოგჩვეულებრივად. Რა დაამთავრე? გაჯმეინებული ხარ დიდუბის ფილიალიდან. Bad boys, bad boys. What you gonna do when they come for you? Bad boys, bad boys. What you gonna do? What you gonna do when they Taladia sami da mete da mitaze. Google YouTube და Facebook. არ არის ისინი ჩამოყალიბებული ადამიანები და თეთრკანიანებთან შედარებით მათი IQ სამჯერ ნაკლებია. კიდე კაი დიდი ყლემ აქვს და ერთი ეკმაწყნარებს. რომეწლიანია? 74-ია. 2 და 13-იანია 14. ეტელას. ეტელა. დრასაზე. გიორგი გოგებაშვილსა და ნინო გეგელაშვილს კი პროკურატურა. Прокуратура. Офис. А ты где они гевоцдут? Прокуратура. Да, пасино рапа. Сада არის შინაგან სამინისტრო. Сада არის კანონი. 40 წალის გამოსვამი და არ გეგონდა. Гера рахия мен ши. Чашули. და რო გაიგეთ 15 წლის იყო, რა რეაქცია ჰქონდა? არანაირი არაფერი. ჯანში ფრო დაიწყეთ. აი ნახეთ, სკოპილდი ხელით რა საკეთებს. მორზე სამბანია. ახლა ამბობს რომ წყალი თბილია. შეშლილია. არ მოგიდგენიათ რომ გამოვიდეს რომელიმე პოლიტიკური ძალა და თქვას რომ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ და მაინც მომეცით ხმაო? მაპატიეთ სლენგისთვის გაბოლებდი? ქრიშობალა, ეხლა ინფორმაციაზე ვარ დაგიბრუნო და შენი ვარ. აღსრულების ეროვნული ბიურო. ჩვენ ვასრულებთ დავებს, მორიგებით. აპარა. ვის რა არგეთ დღეს? დღეს? დღეს მე მგონი ჩემ მეორეს. ეს გარეწარი რონალდო მუზეკად აღშერებული ეს არა გარეწარი ეს გაუნათლებელი რაღაცუცი გაჯვი ემაზე რა თქვი ემაზე შენი დედაც და შენი ოჯახიც ხო მე ვთქვი რატო თქვი შენი დედა მოვთხნაო სერგო ბოლოში მითხრას ნუჩქარობ მეთქი ნუჩქარობ გოგიდა დედა მოყვარ დატოვებენ ამ ამოთხრის და მე აღარ აგებენ ამის დედა მოყვარ დავშალე ეს მანქანა შენი დედა შევეცი ვის აგილებ შენ? Tell us about yourself. Who are you? რამაზი ვარ ნათელაშვილი დაბადებული 1978 წლის 18 მარტს. მე? ხავს დედა мама ცოლი გავარდი 12 წელიწადი. ისე ხარ ბიჭო. თენგიზას აი ამერიკული ხო საერთოდ ძალიან მაგარია რა. ეს რეკალეობაა. არა, არა, ამერიკული მაგარია, მაგრამ ეს უფრო მაგარია რა. ქართველებს აი ძალიან დიდი ფანტაზია აქვს რა და სერგი არ ვარ გყავდეს რა გვეშველებოდა. მაგარია რა.
სერგი არ ყავდეს არაფერი არ გვეშველებოდა. ძალიან მაგარი იყო. ვიდეო არის, ფანი ვიდეოს ადვირთულის, მისნი ვიდეო. ამ ბიჭის არქის ლინკი თუ კაცის თუ ქალის არ ვიცი, ვინდებს ამ ვიდეოებს აღწერაში იქნება. ამაზე გითხარით, ჩემი ინსტაგრამი იქნება აღწერაში, შეგიძლია დამოფოლოოთ. თემით. იგი ნახე. თემით. ნუ იქნება, მაგრამ გათამაშებაში არ შედის. ხო. მერე რა მოიწე? აუცილებელი არის რომ გადმოხვიდეთ ინსტაგრამზე და დამოფოლოოთ, თუ გინდათ რომ მაუსის გათამაშებაში მიიღოთ მონაწილეობა, ხოლო 26 ივნისს გამოავლენთ მაუსის გამარჯვებულს და რა ქალაქში წარმოა იყოს ჩვენ ამ მაუსს გადაგზავნით აუცილებლად. თქვენთან ერთად იყო ზიპერი. ზურა. მომავალ შეხვედრამდე ფის. რა ვაჰე?